ფრიდრიხ ნაუმანის ფონდი თავისუფლებისთვის წარმოგიდგენთ. მილტონ ფრიდმანის სატელევიზიო სერიების არჩევანის თავისუფლების თარგმანს. მე რობერტ მაკენზი გახლავართ. წინა სერიაში ფრიდმანმა მისთვის სანიმუშო ჰონგ-კონგში გამოგზაურა. ამ სერიაში ინდოეთში, იაპონიასა და ევროპაში გამოგზაურებს და გვაჩვენებს, თუ რა ხდება, როდესაც მთავრობა მოსახლეობის ეკონომიკური აქტივობის კონტროლს ცდილობს. სერიის შემდეგ კი ჩიკაგოს უნივერსიტეტში დაუბრუნდებით, რათა ფრიდმანის იდეებზე ვიკამათოთ. მოსავლის აღების დროა და იაპონელი ფერმერები კიოტოს ბაზრისთვის ბრინჯს აგროვებენ. ისინი ეცდებიან ბრინჯი მაქსიმალურად ძვირად გაყიდონ, ისევე როგორც მყიდველები ეცდებიან მინიმალური ფასი გადაიხადონ. ასე მუშაობს ბაზარი. ეს დაკვირვება 200 წლის წინანდელია და ეკუთვნის ადამ სმიტს, შოტლანდიელს, რომელმაც ეკონომიკა მეცნიერებად აქცია. მან კიდევ ერთი რამ აღმოაჩინა. ყველა ქვეყანაში მოსახლეობის უმრავლესობის ინტერესშია, რომ რისი ყიდვაც უნდათ, იმათგან იყიდონ, ვინც იაფადაფასებს. ეს აქსიომა იმდენად ნათელია, რომ მისი დამტკიცების მცდელობაც სისულელედ გამოჩნდება. და არც ვაჭრების და მწარმოებლების მიზანმიმართული სოფისტური მსჯელობის გამო უნდა შევიტანონ თეჭვი კაცობრიობის ამ საღ აზრში. რადგან მათი დაინტერესება მოსახლეობის დაინტერესების საპირისპიროა. ადამ სმიტის გენიალურობა იმაშია, რომ მან პირველად შეამჩნია, თუ როგორ აღმოცენდებიან ფასები ბაზარზე. დოვლათის, მუშახელის ანაზღაურება თუ ტრანსპორტირების ფასები. შესაძლებელია კი მილიონობით ერთმანეთისთვის უცნობი ადამიანის ერთმანეთთან კოორდინირება ისე, რომ მითითებებს არავინ იძლეოდეს. მისი მთავარი იდეა ასე ჟღერდა. ადამიანების პირადი ინტერესი ქმნის ყველასთვის სასარგებლო, მოწესრიგებულ საზოგადოებას. თითქოს ყველაფერს რაღაც უხილავი ხელი ალაგებდა. უხილავი ხელი ადამ სმიტის ტერმინია, რომელიც მან თავის წიგნში „ხალხთა სიმდიდრე“ გამოიყენა. სადაც იგი ყვებოდა, თუ როგორ ხდება, რომ მხოლოდ საკუთარ მიზნებზე ორიენტირებული ადამიანების ქმედებები უხილავ ხელს მიყავს საერთო კეთილდღეობის ეკონომიკური ბაზრისკენ. მიყავს საერთო კეთილდღეობის შექმნისკენ, რომელიც ცალკე აღებული არავის მიზანი არ ყოფილა. ის საუბრობდა ეკონომიკურ ბაზარზე, სადაც ყიდვა-გაყიდვა ხდება, და აღნიშნავდა, რომ თუ მცხობელს, ყასაბს ან მესანთლეს სურს მოგების მიღება, ისეთი რამ უნდა აწარმოს, რისი ყიდვაც ვინმეს უნდა. ასე რომ საკუთარი მიზნებისთვის ბრძოლაში ეს მწარმოებლები საკუთარ კლიენტების მიზნებსაც ემსახურებიან. როდესაც ადამ სმიტმა თავის წიგნი „ხალხთა სიმდიდრე“ გამოაქვეყნა, ბრიტანეთი ჯერ კიდევ სასოფლო ქვეყანა იყო. მაგრამ ნელ-ნელა ინდუსტრიული რევოლუცია იკიდებდა ფეხს და ცხოვრების სტანდარტები იზრდებოდა. მთავარი ხელშემშრელი კი ის იყო, რომ მთავრობა საგარეო ვაჭრობას მკაცრად აკონტროლებდა. იმდროინდელი ვაჭრები და მწარმოებლები მთავრობას არწმუნებდნენ, რომ უცხოურ იმპორტზე მძიმე საბაჟო გადასახადები დაეწესებინათ, რათა თავიანთი პროდუქციისთვის დაცული ბაზარი მიეღოთ. შედეგად კი ბრიტანეთი კანონდამრღველთა ქვეყანად იქცა. კონტრაბანდისტობა ეროვნული გასართობი იყო. თამბაქო ბრენდი თუ ღვინო, ყველაფერი, რაზეც მაღალი საბაჟო გადასახადი იყო. საბაჟოს თანამშრომლები ბრიტანეთის სანაპიროზე წლობით წარუმატებლად ებრძოდნენ კონტრაბანდისტებს. 1846 წელს, უამრავი კამათისა და განხილვის შემდეგ, სმიტის მიმდევრებმა დაარწმუნეს ბრიტანეთის პარლამენტი, რომ საზღვარგარეთ წარმოებულ ყველანაირ პროდუქტზე საბაჟო გადასახადი გაეუქმებინა. ბრიტანეთი სრულიად თავისუფალ ვაჭრობაზე გადავიდა, რამაც ცხოვრების მზარდი სტანდარტი კიდევ უფრო წინ წაწია.
Britanulim Katri Sabajo Politics Kaukmebas, Garda Britanelebs Herisa, Uneblia Shedegad, Mokam Soplioshi, Million of Itadamian, Shorebis Kaum Jobeseba. Tavis Palivachrovi Shedegebigi, Atas Ras or Mutsatel, Siamaret Kamuipina, Great Crystal Palaces, Sertashurso Gamopenas. Tavis Palmavachroban, Britain team tell him Soplios Samushao Adgila Daxi. Ну то есть полаперис შემთხვევით მოხდა. Чем я зрит, эс асе ара. Митуметэс ту гавитвалицинебт ра мохта 1868 წელს დედამიწის მოპირდაპირე მხარეს, იაპონიაში. 1868 წლამდე, წინა 300 წლის მანძილზე იაპონია სრულ იზოლაციაში ცხოვრობდა. ისინი არიღებდნენ სტუმრებს უცხო ქვეყნებიდან, განსაკუთრებით კი დასავლეთიდან. შედეგად კი მივიღეთ, რომ დასავლური სტანდარტებით იაპონია ღატაკი იყო. Ik ფეოდალური წყობა იყო, ლორდებით და მსახურებით და ყველა ვინც ამ წესრიგს დაარღვევდა, ცუდი ბედი ელოდა. Ქალები საერთოდ მესამე ხარისხოვანი მოქალაქეები იყვნენ. 1868 წელს იაპონიის მართველებს ახალმა ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ მოვიდა დრო იაპონიას გარესამყაროსთან კონტაქტი დაემყარებინა. Და პირველი უცხოელი ვაჭრების ჩამოსვლისთანავე ცვლილებებმა არ დააყოვნა. იაპონიამ ვაჭრობის სტილი ბრიტანეთისგან გადაიხო, რადგან მაშინ ბრიტანეთი ყველაზე განვითარებული ნაცია იყო. ასე მოვიდა თავისუფალი ვაჭრობა იაპონიაში. Იაპონია სხვა ადამიანების იდეებისა თუ შესაძლებლობების მიზიდულობის ცენტრი გახდა. თავისუფალი ვაჭრობის პირველი ეფექტი ტრადიციული იაპონური ინდუსტრიებიდან პირველად ქსოვამ განიცადა. იაპონელებმა ევროპიდან ქსოვის შაკარდისეული ტექნოლოგია ჩამოიტანეს, რომელიც საშუალებას იძლეოდა დაზგის დაპროგრამებით ნაქსოვის ხარისხი გეკონტროლებინა და სტანდარტიზაცია მოგეხდინა. მუშახელი ამ ახალ ატმოსფეროს მარტივად მოერგო, ისევე როგორც მათი დამქირავებლები. Massiuri წარმოების ტექნოლოგიების დანერგვა ნიშნავდა იმას, რომ მუშახელს შეეძლო ტრადიციული ინდუსტრიების მიტოვება და ახალ ინდუსტრიებში გადასვლა, რამაც ვაჭრობის ბუმი გამოიწვია. Არავის შეუძლია იმ ინტელექტუალური ატმოსფეროს უგულებელყოფა, რომლითაც ჩვენ ვარსებობთ. მე-19 საუკუნის შუაში, როდესაც იაპონიამ თავის იზოლაციის პოლიტიკას წერტილი დაუსვა და თანამედროვე სამყაროში შეაბიჯა, მის ლიდერებს აზრადაც კი არ მოსულიათ, რომ თავისუფალი ვაჭრობის და წარმოების გარდა სხვა რაიმე გზას დადგომოდნენ. Ეს კი იმდროინდელი ინტელექტუალური ატმოსფერო გახლდათ, რომელიც ბრიტანეთის ადამ სმიტის იდეებზე დაფუძნებული წარმატების შედეგი იყო. 1858-ში კი, როდესაც ინდოეთმა მოიპოვა დამოუკიდებლობა, ყველა მისი ლიდერი ბრიტანეთში იყო აღზრდილი. ისინი იზრდებოდნენ ჰაროლდ ლასკის და მისი თანამოაზრეების, ლონდონის ეკონომიკური სკოლის იდეებს, ოქსფორდელი და კემბრიჯელი ეკონომისტების იდეებს. ამ ლიდერებს აზრადაც არ მოსულიათ, ცენტრალური სამთავრობო დაგეგმარების გარდა სხვა რაიმე კურს გაყოლოდნენ, რადგან იმდროინდელი ინტელექტუალური ატმოსფერო ასეთი იყო. Და ამ ინტელექტუალურმა თესმა ფესვები გაიდგა. ხოლო მის ნაყოფს ზრდასთან ერთად აღიარებაც თაყვანის ცემა სჭირდებოდა. ამიტომ ყოველ წელს განდის დაბადების წლისთავზე მთელი ინდოეთი მეტს არაფერს აკეთებს. დიდი მაჰათმას პატივსაცემად ისინი შედან და ძაბს ართავენ საუკუნეების წინანდელი მეთოდით. მაგრამ ეს მეტია ვიდრე წარსულის პატივისცემის სიმბოლო. ის განასახიერებს იმ პოლიტიკას, რომელსაც ინდოეთი მისდევს. 1858 წელს ინდოეთის ახალმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ინდოეთის საქსოვი ინდუსტრია და ამ ინდუსტრიის მუშახელი მეოცე საუკუნის ინდუსტრიალიზაციისგან უნდა დაეცვა. რა შედეგი გამოიწვია ამ პოლიტიკამ? ეს დღევანდელი ინდოეთი დამოუკიდებლობის მოპოვებიდან 30 წლის შემდეგ და ამგვარ სცენას ინდოეთის ყველა დასახლებულ პუნქტში ნახავთ. Ამ ადგილს ანაკაპუტარი ქვია და დედაქალაქიდან ახალი დელიდან სამხრეთით 1600 კილომეტრში მდებარეობს.
ასეთ ცხოვრების დონე იმ პირველი მთავრობის მიზანი ნამდვილად არ იყო, მაგრამ სამწუხაროდ ის მათი პოლიტიკის შედეგია. სოფლის მოსახლეობის წარმოებული ბამბის და მათი ნაქსოვი პროდუქციის სუბსიდირებით მათ ხელი შეუშალეს თანამედროვე ინდუსტრიის განვითარებას. ახლა ხედავთ ნართავი ძაფების გასუფთავება გასწორების ტექნიკას, რომელიც ტანსაცმლის წარმოების პროცესის განუყოფელი ნაწილია. თანამედროვე დანადგარი იგივე სკაკეთებას 100-ჯერ ზედიზედ შეძლებდა. ამ ინდუსტრიის მოდერნიზაციის ცენტრიდან დაგეგმვის შედეგი ისა, რომ ინდოეთის დამოუკიდებლობის პირველ 30 წელიწადში ხელის დაზგების რაოდენობა გაორმაგდა. დღეს ინდოეთის ათასობით სოფელში ხელის დაზგის ხმა ადრიანი დილიდან გვიან ღამემდე ისმის. მარტო ამ სოფელში 3000-ზე მეტი ხელის დაზგა მუშაობს. ...1948 წლის შემდეგ ამ დაზგებთან ამ სოფლის სამი თაობა იჯდა და ქმნიდა ტანსაცმელს, რომლის პატერნიც არასოდეს იცვლებოდა, იმ მეთოდების გამოყენებით, რომელიც ასევე არასოდეს შეცვლილა. ამ აქტივობაში არაფერია არასწორი მანამ, სანამ ის ბაზრის მოთხოვნებს პასუხობს და ამ სფეროში დასაქმებულებს მათი შესაძლებლობების საუკეთესოდ გამოვლენის საშუალებას აძლევს. იაპონიაში კი, სადაც მთავრობა ამ ინდუსტრიაში არ ჩაერია, ხელის დაზგების მცირე, მაგრამ ძალიან პროდუქტიული სეგმენტი გადარჩა. ამ მოცემულ შემთხვევაში კი პრობლემა ისაა, რომ ეს სფერო მთლიანად მთავრობის სუბსიდიების და მხარდაჭერების გამო არსებობს. სუბსიდირება კი მოდის ინდოეთის მთელი დანარჩენი მოსახლეობის გადახდილი გადასახადებიდან, რომლებიც შეიძლება სულაც არ ცხოვრობენ აქ დასაქმებულებზე უკეთესად. ამ ინდუსტრიის გადასარჩენად სხვა ინდუსტრიები, ტექსტილის თუ სხვა მსგავსი ინდუსტრიები შეზღუდულები არიან ახალი, პროდუქტიული ტექნოლოგიების შემოტანასა და დანერგვაში. შედეგად მივიღეთ შეზღუდული განვითარება, შეჩერებული ზრდა, იმ დინამიური აქტივობის გაქრობა, რომელიც ინდოელი ხალხის ენერგიასა და შესაძლებლობებიდან შეიძლება აღმოცენებული იყო. ეს ადგილი ფაბრიკას გავს, მაგრამ ის აქაური მუშახელის სახლიცა. როდესაც ისინი დაზგებთან არ მუშაობენ, ამ ბარაკის კუთხეში საუზმობენ, ან სწინავთ. ითვლება, რომ ყველა მთავრობა იდეაში შორს მჭვრეტელია. პრაქტიკაში კი პირიქით გამოდის ხოლმე, როდესაც თავიანთი ჩარევებით იცავენ არსებულ ინდუსტრიებს გაქრობისგან, ან როდესაც საკუთარი რისკიანი გადაწყვეტილებების შესრულებისას ყველა არსებულ რესურსს ახმარებენ ხოლმე. ეს ყველაფერი კი ხდება ახალი დინამიური ჯანსაღი ინდუსტრიების არშექმნის ხარჯზე, რომლებიც აუცილებლად აღმოცენდებოდა მთავრობას, რომ ბაზრისთვის თავისუფალი არსებობის უფლება მიეცა. მთავრობას რომ დაეშვა მდგომარეობა, რომელშიც წარმატებული და არაეფექტური მეწარმეობები გაქრებოდა, ხოლო წარმატებულები გაძლიერდებოდა და განვითარდებოდა. ინდოეთს უზარმაზარი ეკონომიკური და ადამიანური პოტენციალი გააჩნია, ალბათ ბევრად მეტი, ვიდრე წინა საუკუნის იაპონიას ჰქონდა. ტრაგედია ისაა, რომ ინდოეთში ეს პოტენციალი ჩამკვდარია, მიჩქმამულია. მიზეზი კი ვითომ ყოვლის მცოდნე პატერნალისტური მთავრობა. ცენტრალური გეგმარების პრაქტიკული შედეგია ის, რომ ინდოელი ხალხი სიღატაკეში და უბედურებაში ცხოვრობს. ზუსტად ვიცით იაპონიაში რაც მოხდა. თავისუფალმა ვაჭრობამ გამოიწვია პროცესი, რომელმაც იაპონიას და მის მოქალაქეებს რევოლუცია მოუტანა. ცხოვრების დონის გაუმჯობესების პარალელურად გაქრა ხისტი, სოციალური, ფეოდალური სტრუქტურა. და ეს შემთხვევითი არაა, როგორც წესი ეკონომიკური თავისუფლება ადამიანთა თავისუფლებასაც აძლიერებს. მოდით ნახოთ, რა მოუვიდა იაპონიის საქსო ინდუსტრიას.
ასე იბადებიან ტექსტილის სახეობები თანამედროვე იაპონურ ფაბრიკაში. დასაცვლის დიზაინი დოლურაზე თავსდება, რომელიც ტრიალს იწყებს. იქვე განთავსებული ელექტრონული თვალი ამ დიზაინის ყველა დეტალს, ფერის ყველა გრადაციას აფიქსირებს და ინფორმაციას ცენტრალურ კომპიუტერს უგზავნის. ამ იაპონური დაზგასაც მეტი არაფერი სჭირდება. ეს დაზგა შეიარაღებულია სხვადასხვა ელექტრომოწყობილობებით, რის გამოც იგი მსოფლიოში ყველაზე ეფექტური საქსოვი დაზგა. ის მსოფლიოში საუკეთესო აბრეშუმს აწარმოებს. ამ დანადგარის სისწრაფისა და ეფექტურობის გამო, მისი აბრეშუმის ფასი ძალიან კონკურენტულია. მუშახელი კვალიფიციური და მაღალანაზღაურებადია. ამ ახალი ტექნოლოგიით ამ დაზგას ყველანაირი ქსოვილის წარმოება შეუძლია. ეს ნაჭერი ტრადიციული საქორწინო კიმონოს ნაწილი იქნება. ეს პროდუქცია მანქანის მიერაა შექმნილი, მაგრამ ის ყველა სტანდარტით მშვენიერი და უმაღლესი ხარისხის ხელნაკეთ პროდუქციას არაფრით ჩამოუვარდება. თან საბოლოო გაოცებას მარტო ეს მატერია კი არ იწვევს. დახვეწილი ტექნოლოგია, რომელმაც ასეთი დანადგარის შექმნა შესაძლებელი გახადა, თავისუფალი მეწარმეობის განვითარების შედეგად სხვა პროცესებისთვისაც იქნა ადაპტირებული და მთლიანად ეფუძნება ძველი, ტრადიციული იაპონური ქსოვის ტექნიკას. და ეს გარდაქმნა იაპონიის მიერ ერთი საუკუნის წინ თავისუფალი ვაჭრობის დაწყების შედეგია. რთული დასაჯერებელია, მაგრამ დღესაც ბევრი ფიქრობს, რომ ბაზრის ზედამხედველობის გარეშე დატოვება ცუდი იდეა და ის მთავრობამ უნდა აკონტროლოს. ეს პორტი შოტლანდიაში მდებარეობს. ბრიტანულმა სოციალისტურმა მთავრობამ გადაწყვიტა, რომ აქაური მუშახელის კონკურენციისგან დაცვა მისი ვალდებულება იყო. ხოდა ამ სამთავრობო დოკებში მუშები ამხომალდებს პოლონეთის მთავრობისთვის აშენებენ. ამ შეკვეთის მისაღებად ეს გემსაშენი ბრიტანეთის მთავრობა ბრიტანელებისვე გადახდილი გადასახადებით დაასუბსიდირა. სხვანაირად რომ ვთქვათ, ბრიტანელი ხალხი ამ გემებს აშენებს, რათა მერე პოლონელებს წაგებით მიყიდოს. მარტო პოლონელები კი არა, ასეთ ქველმოქმედებით ჩვენ ამერიკელებით სარგებლობთ. შეერთებული შტატების ფოლადის ინდუსტრია ღირსეულ პროდუქციას აწარმოებს, ისევე როგორც სხვა ქვეყნები. და ხანდახან მათი ფოლადი ბევრად უფრო იაფია, მათი მთავრობის სუბსიდიების გამო. მაშ რატომ არ უნდა შეეძლოთ ამერიკელებს იაფასიანი პროდუქციის ყიდვა, იქნება ეს ადგილობრივი თუ იმპორტული. შტატების ფოლადის ინდუსტრია ძალღონეს არიშურებს, რომ დაგვარწმუნოს, რომ იაფი ყიდვა ჩვენსავე ინტერესებს ეწინააღმდეგება. ისინი მთავრობას ეგრეთ წოდებული უთანასწორო კონკურენციის აკრძალვას თხოვენ, თუმცა იმასაც აღიარებენ, რომ ეს აკრძალვა ხიფათ შეიცავს. ჩვენი მთავრობისთვის ამ უთანასწორო კონკურენციაში დახმარების თხოვნის დილემა ბევრ ჩვენგან საწუხებს, რადგან ამ მედალს ორი მხარე აქვს. მაგრამ ჩვენ გვჯერა, რომ ის, რასაც ჩვენ ვითხოვთ, თვისობრივად განსხვავდება იმ პირდაპირი სამთავრობო ჩარევებისგან, რომელსაც უამრავს ნახავთ სხვა ქვეყნის პრაქტიკაში. როდესაც მთავრობა პირდაპირ ფინანსურ დახმარების გასცემს საკუთრების ჩუქების, სესხის თუ სუბსიდიების ფორმით. ჩვენ რაც გავაკეთეთ არის ის, რომ ვთხოვეთ მთავრობას გარდაექმნა და შეესწორებინა შტატების ის კანონები, რომელიც ასეთი უთანასწორო კონკურენციის მდგომარეობაში აყენებს ჩვენს ინდუსტრიას. ჩვენ უზარმაზარ განსხვავებას ხედავთ ამ მიდგომასა და იმ 200 მილიონიან გრანტს შორის, რომელიც საფრანგეთის მთავრობამ ფრანგული ფოლადის ინდუსტრიას გადასცა. ან იმ 3 მილიარდს შორის, რომელიც ბრიტანულმა ფოლადის წარმოებამ მიიღო წელს ინვესტირებისთვის. ხოდა მიუხედავად იმისა, რომ გვაწუხებს მთავრობის ჩარევის ფაქტი იმ სფეროში, რომელიც ჩვენი ღრმა რწმენით თავისუფალი მეწარმეობის პრეროგატივაა, ერთადერთი, რასაც ვითხოვთ, არის ის, რომ მთავრობამ მიიღოს ის კანონები, რომელიც კონგრესში უკვე გავიდა. და ასევე მწამს, რომ ეს თხოვნა ისეთივე ლეგიტიმურია, როგორც დამნაშავის დაპატიმრების მოთხოვნა. იმედი მაქვს, რეაქციონერება არ დაგუბრალდება. თუ თქვათ, პოლიციას ქურდობის ფაქტს შეატყობინებთ, ფაქტს, რომელიც შტატების კანონს არღვევს. ჩვენ გონია, რომ ახლაც ზუსტად იგივეს ვაკეთებთ.
როდესაც იმუცხოვ წარმოებლებს უჩივით, ვინც ჩვენი ღმერთმანით ჩვენსავე ქვეყნის კანონებს არღვევს. მათი ამთხოვნის მთავარი პრობლემა ისაა, რომ მას ყურადღება გადააქვს მთავარი შეკითხვიდან. რატომ უნდა არსებობდეს ისეთი კანონები, რომელიც მე და თქვენ იაფი მწარმოებლებისგან ყიდვას გვიკრძალავს? როდესაც ვინმე წუწუნს გაიგებთ უთანასწორო კონკურენციის შესახებ, გახსოვდეთ, მომხმარებლებო, რომ ეს სინამდვილეში თქვენს ხარჯზე სპეციალური პრივილეგიების მოთხოვნაა. ყოველთვის ასეა. ჩვენ ამ ქვეყანაში თავისუფალი კონკურენცია გვჭირდება. საერთაშორისო ბაზარზე შემსყიდველი მომხმარებლისთვის უთანასწორო კონკურენცია კარგის მეც არაფერს ნიშნავს, რადგან ის ჩვენთვის დაბალ ფასებს და უკეთეს ხარისხს ნიშნავს. თუ უცხოური მთავრობები მზად არიან თავიანთი გადასახადების გადამხდელთა ფულით ამერიკელ ხალხს პროდუქცია თვითღირებულებაზე იაფად შესთავაზონ, საწუწუნო არაფერი გქონია. ის გადამხდელები ადრე თუ გვიან თავად ამოიღებენ ხმას და ეს ჩვენთვის სასიკეთო მდგომარეობა დიდხანს არ გაგრძელდება. ისტორია სავსეა ასეთი მაგალითებით. თუ რა ხდება, როდესაც მთავრობის მიერ დაცულ ინდუსტრიებს იმ ინდუსტრიებთან უწევთ კონკურენცია, რომლებიც თავისუფალმა ბაზარმა წარმოშვა. თითქმის ყოველთვის მთავრობის შეფარებული ინდუსტრიები ბრძოლას აგებენ. ჩემი თუ არგჯერად, სერ ფრედი ლეიკერს კითხეთ. ინგლისელს, რომელმაც ატლანტის ოკეანეზე იაფი ფრენების შესთავაზა მომხმარებელს. იკითხეთ, ვინ იყვნენ მისი კონკურენტები. მთავრობის მიერ დაცული, მთავრობის მიერ დაფინანსებული და რეგულირებული ავიაკომპანიები. ბატონი ფრედი წარმატებული აღმოჩნდა, ბლომად ფულიც გააკეთა, ხოლო მე და თქვენ იაფი ფრენის საშუალება მოგცა. არაფერი დაეხმარებოდა ფოლადის ინდუსტრიას ისე, არაფერი გახდიდა ამ დარგს ისეთ ეფექტურს და მომგებიანს, როგორც ის, რომ აშშ-ის მთავრობა სამ სფეროში ხელები არ ეფათურებინა და არ მიენიჭებინა მისთვის არც სპეციალური პრივილეგიები და არც შეზღუდვები. ხოლო რაც სიმართლეა ფოლადის ინდუსტრიისთვის, სიმართლეა ამ ქვეყანაზე ყველა სხვა წარმოებისთვის. ეს ქალბატონები იმ სფეროში მუშაობენ, რომელსაც ჯერ სპეციალური ხელშეწყობა არ უთხოვია. ეს სილიკონის ჩიპების ინდუსტრია. თითოეული ეს პატარა ოთხკუთხედი მაღალტექნოლოგიური, რთული და ეფექტური მიკროჩიპია. ამერიკელი სპეციალისტები მათ დეფექტებზე ამოწმებენ. ეს მაღალტექნოლოგიური სამუშაოა და მას მრავალი ტრენინგი სჭირდება. როდესაც მუშახელი თავის საქმეს მორჩება და დაწუნებულ ჩიპებს გამოხშირავს, უდეფექტო ჩიპები შეიფუთება და ნახევარი დედამიწის გავლით მალაიზიაში გაიგზავნება. ამერიკული ტექნოლოგიური შესაძლებლობების პროდუქტი ასეთ სახით დაგვიბრუნდება. თითოეული მიკროსქემა კერამიკის იზოლაციაშია ჩასმული მალაიზიელი მუშახელის მიერ, რომელიც ამ სფეროში საუკეთესოა. მაგრამ მალაიზიელებს ამ სქემების ტესტირება არ შეუძლიათ, ამიტომ ის უკან, ამერიკაში იგზავნება და ამ მანქანებში გადის შემოწმებას. ამერიკელი ინჟინრები დახვეწილი დანადგარების დამზადების სპეციალისტები არიან. ამ დანადგარს წამის 1000-ში შეუძლია გატესტოს მაშინ მოთავსებული ყველა მიკროსქემა. გაზომოს მათი ხარისხიანობა და შემდეგ სანდოების 6 სხვადასხვა დონეთ დაახარისხოს. ბაზრის უხილავმა ხელმა ამერიკელი გოგონებისთვის და მათი მალაიზიელი თანატოლებისთვის წარმოების ამ სფეროში საოცრებები მოახდინა. და ამბავი ამით არ მთავრდება. ამერიკული მიკროჩიპები ბევრ უცხოურ ქვეყანაში იგზავნება, სადაც ადგილობრივი მუშახელმა სხვადასხვა ტექნიკის წარმოებაში იყენებს. საბოლოო პროდუქტი კი ისევ ჩვენს მაღაზიებში ბრუნდება, რათა მე და თქვენ შევძლოთ $10 კალკულატორის ყიდვა, ისევ როგორც უამრავი სხვა ტექნიკის, რომელიც ცოტა ხნის წინ უბრალოდ არც არსებობდა. როდესაც ეს მაღალტექნოლოგიური პროდუქცია პირველად გამოჩნდა ბაზარზე, მისი შეძენა მხოლოდ დიდრებს შეეძლოთ. მიუხედავად იმისა, რომ ეს საერთაშორისო ბაზარი და თანამშრომლობა ყველასთვის სარგებლის მომტანია, ხალხი მაინც მის წინააღმდეგ იბრძვის.
თავისუფალი ვაჭრობის საწინააღმდეგო მთავარი არგუმენტი ისაა ხოლმე, რომ იაპი უცხოური მუშახელი ქვეყნის შიგნით სამუშაო ადგილებს გააქროს. Რას ნიშნავს სიტყვა იაპი? Იაპონელ მუშებს ხელფას იენში უხდიან, ამერიკელ მუშებს დოლარში. Როგორ ვადარებთ იენს დოლართან, როდესაც ერთის მეორეში გადაცვლა გჭირდება? Აქ სცენაზე გაცვლითი კურსი შემოდის. იენის ფასი დოლარში და პირიქით. Თქვათ, რაღაც გაცვლითი კურსით იაპონური პროდუქცია ამერიკულზე უფრო იაფია. შედეგად, ჩვენ მეტ რამეს ვიყიდით იაპონელებისგან და უკან ნაკლებ რამეს მივყიდით. Მაგრამ რაში შეიძლება იაპონელებმა ეს მეტობით მიღებული დოლარები დახარჯონ? Ალბათ ამერიკულ პროდუქციაში არ დახარჯავენ, რადგან ამერიკული პროდუქცია ხომ ძვირია. იაპონურის ყიდვას დააპირებენ, მაგრამ იაპონური პროდუქციის ყიდვას იენი სჭირდება. Ხოდა ასეთ დაწესებულებებში მთელი მსოფლიოდან დაურეკავენ იაპონელებს და იენის სანაცვლოდ დოლარს შესთავაზებენ. იენის ყიდვის მსურველთა ზარები უფრო მეტი იქნება, ვიდრე იენის გამყიდველების. იენზე მზარდი მოთხოვნის გამო მისი ყიდვის მსურველებს ფასის აწევა მოუწევთ. იენის ფასი დოლართან მიმართებაში გაიზრდება. Თუ გახსოვთ, ზუსტად ეს მოხდა 1967 და 78 წლებში, როდესაც 78-ის ბოლო თვეებში კონკრეტული რაოდენობის იენის საყიდლად 50%-ით მეტი დოლარი იყო საჭირო, ვიდრე ერთი წლით ადრე. Მაგრამ რა მოხდება, როდესაც იენის ფასი დოლართან მიმართებაში აიწევს? იაპონელი მუშახელი ისეთი იაფი აღარ იქნება. Არც იაპონური პროდუქცია იქნება ასეთი მიმზიდველად ხელმისაწვდომი ამერიკელებისთვის. Შესაბამისად, ამერიკელი მუშახელი იაპონელთან შედარებით ძვირი აღარ იქნება და ახლა უკვე ამერიკული პროდუქცია იქნება მიმზიდველი იაპონელებისთვის. მათთან ექსპორტზე მეც გავიტანთ და ნაკლებს შემოვიტანთ. Საექსპორტო ინდუსტრიებში ახალი სამუშაოები შეიქმნება და ჩაანაცვლებს იმ სამუშაო ადგილებს, რომლებიც გაქრება იმპორტთან მოპაექრე ინდუსტრიებში. Სწორედ ასე აბალანსებს საერთაშორისო ვაჭრობას თავისუფალი ბაზარი და სავალუტო ვაჭრობა, თუ კი მათ ხელს არაფერი უშლის. Პრობლემა ისაა, რომ სამწუხაროდ ხშირად თავისუფალ ბაზრებს ზღუდავენ. Მთავრობები ვაჭრობებში ერევიან ერთი შეხედვით საჭირო და სასარგებლო ფუნქციის შესასრულებლად. Მაგრამ როდესაც ისინი ერევიან, მათი ჩარევის დამაზიანებელი ეფექტი მალევე გამოჩნდება ხოლმე. 1967-78 წლებში იაპონური იენის დოლართან მიმართებაში ასე გაძვირების მთავარი მიზეზი ის იყო, რომ იაპონიის მთავრობა ცდილობდა იენი არ გაძვირებულიყო. Პატარა ჩარევების შედეგად პროცესი დაგროვდა და საბოლოოდ უზარმაზარ სავაჭრო დისბალანსად გარდაიქმნა. ხოლო როდესაც თავისუფალი ბაზარი ისევ ნებაზე მიუშვეს, პროცესი ბუნებრივ ეკვილიბრიუმს დაუბრუნდა და იენის კურსიც დასტაბილურდა. Მთავრობები შეცდომებზე ვერ სწავლობენ, რადგან სწავლა მხოლოდ ადამიანებს შეუძლიათ. ის ხალხი კი, ვინც დღეს რამეს ისწავლის, შეიძლება სულაც ვერ მოვიდეს მთავრობაში. Თუ ამას გაიაზრებთ, დავითანხმებით, რომ მთავრობების კეთილდღეობის იმედად ყოფნა სისულელია და ისინი რაიმე შემზღუდავ მექანიზმში უნდა ჩავკეტოთ. Რათა ვერ ჩაერიონ თავისუფალ ბაზარში, საგარეო ვაჭრობაში, ვალუტით ვაჭრობაში თუ ჩვენი ცხოვრების სხვა ასპექტებში. ვბრუნდებით ჩიკაგოში, სადაც მოწვეულმა სტუმრებმა ფრიდმანის ფილმის მეორე სერია იხილეს. ამ ფილმმა ძალიან ამაფორი აქა. Მე აქვნახე ისეთი პოლიტიკური, სოციალური და ეთიკური მსჯელობები, რომლებიც ადამიანურ ეკონომიკურ ფილოსოფიაში არ ჯდება. ყველაფერი გაჟღენთილია იმ აზრით, რომ ინდივიდუალური მუშახელი მსხვერპლად უნდა შევწიროთ საზოგადოების საერთო კეთილდღეობას. Ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ინდივიდი შევწიროთ საზოგადოების კეთილდღეობას. ეს საზოგადოება ხომ მილიონობით ასეთი ინდივიდისგან შედგება. თავისუფალი ვაჭრობის იმ ფორმულას, რომელსაც თქვენ ლობირებთ, არანაირი მორალური და ეთიკური ღირებულება არ გააჩნია. Მოდით სხვების აზრსაც მოусმინოთ. თქვენ როგორც ბიზნესმენი, რას ფიქრობთ რონ რამსველტ იმ იდეაზე, რაც მილტონ ფრიდმანმა წარმოგვიდგინა, რომ ამერიკამ ყველაზე იაფი ბაზრებიდან უიაფესი პროდუქცია უნდა შეიძინოს, მათგან თავდაცვის გარეშე. დაფიცებული მაქვს, რომ არასოდეს დავიცვა მილტონ ფრიდმანი და არც დავიცვა, მაგრამ ჯერ რიჩარდის კომენტარს მინდა უპასხო. Წუხარ, რომ სოციალურობაზე და მორალზე დაიწყეთ აქ ლაპარაკი, რადგან საზომი უნდა იყოს ის, თუ რა მოსდით ადამიანებს.
ყველა ინდივიდი ვალდებულია კაცობრიობაზე ზრუნავდეს. როდესაც ერთი ადამიანი უმუშევარია, ეს მისთვის 100%-იანი უმუშევრობაა. Და ეს ყველას გვესმის. Თუმცა რეალურად სამყაროში თუ მაგალითად ინდოეთში წახვალთ, თუ გინდა ნახოთ რა არის არაამქვეყნიური ყოფა სიღატაკე და ადამიანთა პრობლემები, ნახავთ რომ ეს რეალურია. Ამიტომ ის უნდა იყოს საკითხავი, თუ რომელი მიდგომა იმუშავებს უკეთ, რომელი უზრუნველყოფს მთელი სამყაროსთვის უფრო დინამიურ და პროდუქტიულ გარემოს. Milton's ნამდვილად ვეთანხმები იმაში, რომ გრძელვადიან პერიოდში თავისუფალი ვაჭრობით ყველა იხეირებს, მაგრამ ახლო მომავალი უფრო მნიშვნელოვანია და ახლო მომავალში ამ მიდგომას პრობლემები აქვს. Არც ისაა საკითხავი, რომ განვითარებად ქვეყნებს ჭირდებათ ამერიკული ბაზრის მსგავსი ძლიერი ბაზარი. ამერიკასაც აწყობს მათი ექსპორტი, რათა თვითონაც გაიტანოს პროდუქცია იმ განვითარებად ქვეყნებში. Უკანასკნელ 10 წელიწადში ამერიკის ექსპორტი განვითარებულ ქვეყნებში საერთო ექსპორტის 20%-დან 30%-ამდე გაიზარდა. Მაგრამ რეგულირება მნიშვნელოვანია, რადგან დღევანდელი მდგომარეობით ეს თავისუფალი ვაჭრობა მხოლოდ რომელიმე კონკრეტული ჯგუფის მუშახელს კი არ ეხება, არამედ ურტყავს ამერიკის ყველაზე არაპრივილეგირებულ და დაბალ ანაზღაურებად მუშახელს. ესენი კი უმეტესად ქალები და უმცირესობის წარმომადგენლები არიან, სამკერვალო და ელექტრონიკის სფეროში დასაქმებულები. Და მე მჯერა, რომ რეგულაციები შედგება ორივე მხარის, განვითარებული და განვითარებადი ქვეყნების მიერ მიღებული ზომებისგან. Მაგალითად, ამერიკის მხარეს ამერიკის მრეწველების გაერთიანებები, ჩემი აზრით, მორალური პრობლემების განხილვას უნდა შეეშვან და საქმეზე უნდა გადავიდნენ. ბოლომდე ვეთანხმები ჰელენს. ჩემი აზრით, შემოსავლების განაწილების სერიოზული პრობლემა გვაქვს. რა თქმა უნდა, ვაჭრობით საზოგადოება ხეირობს, მომხმარებელი ხეირობს იაფი პროდუქციის იმპორტით და ამაში, რა თქმა უნდა, მილტონს ვეთანხმები სრულიად. Მაგრამ თუ რეგულაციების არ ქონა პირდაპირ ურტყამს ყველაზე ჩაგრულ მოწყვლად ფენას, ალბათ რამე უნდა ქნა, რადგან ეს ეგრევე ეთიკური პრობლემა ხდება. თუმცა კიდევ ერთ რამში ძალიან არ დავეთანხმები მილტონს. Თქვათ, უცხოური მთავრობები ასუბსიდირებენ და ხელს უწყობენ იაფ ექსპორტს შენსკენ. უბრალოდ უნდა ადგედა თქვა, რომ არა უშავს, ამით ჩვენ უფრო ხეირობთო? არ მგონია, რომ ეს დამოკიდებულება ითვალისწინებდეს მთელ საერთაშორისო სისტემას, რომელიც შეიძლება ჩამოშალოს იმან, რასაც პლურალისტურ ეკონომიკაში უსამართლო კონკურენციის აღმოცენებას ეძახიან. Ამის არ დანახვა შეუძლებელია, ამიტომ ჩვენ გვჭირდება რაღაც ზომები. აი, მე შეიძლება მოპარული ქონება ვიყიდო და ამით ძალიან ვიხეირო, მაგრამ თუ ამ ქმედებით ქურდობას წავაქეზებ, ალბათ ცოტა ვინმე თუ მეტყვის, რომ არაფერზე უნდა ვიდარდო. Სანამ მილტონზე გადავიდოდეთ, რაიმე კომენტარს ხომ არ გააკეთებთ? დიახ, დონს და ჰელენს უპასუხებ. დონ, როგორც თქვი, სოციალური და ეთიკური შეხედულებები გვერდზე უნდა გადავდოთ. სულაც არა, მე ვთქვი, რომ ყველაფერს სხვა საზომიდან უნდა შევხედოთ. ეს შეხედულებები და პრობლემები თავისუფალ ბაზარსაც ახასიათებს და არათავისუფალსაც. დავხედავ ტენდენციას, რომ ადამიანები მორალს მხოლოდ თავისი პოზიციის გასამყარებლად მოიხმობენ ხოლმე და არ აღიარებენ, რომ ადამიანებს ზოგადად აქვთ პრობლემები, რომლებიც ყველანაირ кейსში არსებობს. ჩვენი კვლევის საგანი კი უნდა იყოს ის, თუ რა ხდება ამ რეალურ სამყაროში და როგორ შეიძლება მისი უკეთესობისკენ შეცვლა. მაინც მგონია, რომ მილტონის მიდგომის სოციალური ასპექტი გვერდზე გადასადები არაა. ასევე ჰელენმა რაღაც თქვა მოკლევადიან ძვრებზე. მილტონთან მაქვს ასეთი კითხვა. როგორ ფიქრობ, რა პერიოდი დასჭირდება, რომ თავისუფალმა ბაზარმა სიტუაცია დაარეგულიროს? 5 წელი, 10 წელი, ერთი თაობა? რა დრო გავა იქამდე, სანამ საზოგადოება ბუნებრივ ბალანსზე გადავა და ინდივიდი აღარ იქნება მსხვერპლად შეწირული. ნება მომეცი, ჯერ ამ ბოლო კითხვაზე ვაპასხო, სანამ თქვენს მთავარ კითხვაზე გადავა. ყოველთვის იმის მომხრე ვიყავი, რომ ტარიფების გაუქმება ეტაპობრივად მომხდარიყო. 5 წლიან პერიოდში, წელიწადში 20%-იანი შემცირებით, რათა ადამიანებს სიტუაციაზე მორგების შესაძლებლობა ჰქონოდათ. ახლა კი თქვენს მთავარ კითხვაზე. მე გონა, რომ ჩემი შეხედულებების საწინააღმდეგო ყველა არგუმენტი მქონდა მოსმენილი, მაგრამ თქვენ პირველი ხართ, ვინც ინდივიდის ინტერესების ხარჯზე საზოგადოების ინტერესების წინ წამოწევა დამამბრალა. ჩემი სოციალური ფილოსოფიის, ჩემი ეთიკური ფილოსოფიის მთავარი იდეა ისაა, რომ ყველაზე მთავარი არის ინდივიდი, ერთეული ადამიანი, ხოლო საზოგადოება მხოლოდ ამ ადამიანების ერთობა. სად ვარ დაგიმტკიცოთ, რომ ყველა მორალური თუ ეთიკური არგუმენტი სწორედ თავისუფალი ვაჭრობის მხარესა და ფუნდამენტურ სოციალურ და მორალურ საკითხებს სწორედ თქვენ არღვევთ და თქვენნაირი ადამიანები, ვინც სახელმწიფო პროტექციონიზმს ქადაგებთ.
მითხარით, რომელი სავაჭრო კავშირი იცავს იმ შრომელების უფლებებს, რომლებიც ტარიფების მიერ ამ ქვეყნიდან შემცირებული ექსპორტის გამო უმუშევრები დარჩნენ. ან იმის გამო, რომ მაგალითად ფოლადი ამ ტარიფების გამო უფრო ძვირია ჩვენთან, ვიდრე უნდა იყოს. Ამ ტარიფების შედეგად იმ ინდუსტრიებს, რომლებსაც ნედლეულში უფრო მეტის გადახდა უწევთ, ყავთ უფრო ნაკლები მუშახელი. Იმ საექსპორტო ინდუსტრიებზე აღარ საუბრობ, რომლებიც ამ იმპორტის დასაბალანსებლად შეიქმნებოდა. Მაშ რომელი სავაჭრო კავშირი იცავს მათ? Როგორია თქვენი მორალურ-ეთიკური ხედვა მათ მიმართ? თქვენ მაინც არ უპასუხეთ ჩემს შეკითხვას. Რამდენი დროა საჭირო? 5 წელი, 10, 1 თაობა? Ხომ გიპასუხოთ, 5 წელი საკმარისი იქნება. Milton, ანუ ამბობთ, რომ იმპორტის ტარიფები ეტაპობრივად უნდა გაუქმდეს 5 წლიან პერიოდში. Მიუხედავად უცხო ქვეყნების მოქმედებებისა? Დიახ, ამის მიუხედავად. Რა თქმა უნდა, იმას ვისურვებდი, რომ ამ ქვეყნებსაც დაეწიათ ტარიფები. Მაგრამ ისინი თუ არ ამცირებენ, ჩვენ მაინც უნდა შევამციროთ? თქვენ რას ფიქრობთ, დონალდ? ორმხრივი შეთანხმების წინააღმდეგი ხართ, ანუ არ ხართ? Ანუ ამბობთ, რომ კარგი იქნებოდა ტარიფების შემცირების პროცესი ორმხრივი ყოფილიყო, მაგრამ ცალმხრივზეც არ ხარ წინააღმდეგი, ხომ? დიახ, მასია. იცით, რომ დაფიქრდეთ, მიხვდებით, რომ მართლა ღირს ამ მიმართულებით წასვლა. თუმცა არ ვიცი, სად უნდა გავჩერდეთ, მაგრამ ბატონი ფრიდმანის 5-წლიანი პროგრამა მისაღებია თქვენთვის. ყველა მოქმედებას ხომ რაღაც უკუ შედეგი მოყვება, როდესაც საუბარი გვაქვს ისეთ რამეზე, რაც ადამიანებისთვის საღი აზრის ფარგლებშია. მოსალოდნელია, რომ სხვა ქვეყნებიც მოგბაძავენ. სავარაუდოდ გამოჩნდება რაღაც ლოგიკური ჯაჭვი, რომლითაც უცხო ქვეყნებიც დაინახვენ, რომ ამ ქმედებას ვალიდურობის რაღაც დონე გააჩნია. ასე რომ მოხდეს იმ სამუშაო დაკარგული მუშახელისთვის, რომლებიც ამ ქვეყანაში დაკარგავენ სამსახურს, რაიმეს შეთავაზება მოგვიწევს. და ეს შეთავაზებული სერვისი აუცილებლად სამთავრობო სერვისი უნდა იყოს. იმიტომ რომ თუ არაფერს შესთავაზებს სანაცვლოდ, ისეთივე უარყოფით შედეგს მიიღებ, როგორც იყო 30-იანების უმუშევრობა. აი ეს მართლა გამოწვევაა. Milton, რა უნდა ვქნათ ამ უმუშევარი მუშახელისთვის? თუ უბრალოდ ბედის ანაბარად უნდა გაუშვათ? მე მჯერა, რომ აუცილებლად უნდა განვაცალკოთ ერთმანეთისგან ორი პრობლემა. ერთი, რას ვაკეთებთ გასაჭირში მყოფი ადამიანებისთვის, და მეორე, როგორ იმართოს ინდუსტრიული სისტემა. არ მჯერა, რომ სამუშაო დაკარგული მუშახელისთვის სპეციალური პროგრამაა საჭირო. საჭირო მხოლოდ ისაა, რომ როგორც ყველა სხვა საზოგადოებას, ჩვენც გქონდეს ნებაყოფლობითი ან სამთავრობო მექანიზმი, რომელიც გასაჭირში მყოფებს დაეხმარებათ. ჩვენ ასეთი პროგრამები ახლაც გვაქვს. იცით ალბათ და ისიც გეცოდინებათ, რომ მე უარყოფით საშემოსავლო გადასახადს უჭერ მხარს. მაგრამ მე ასეთი პროგრამების პირდაპირ მიმმა ტარიფების შემცირებასთან დიდ შეცდომად მიმაჩნია. მიზეზი კი ისა, რომ ბევრი ვინც სამუშაო დაკარგა, სულაც არაა გასაჭირში. ზოგს მშვენიერი ალტერნატივაც აქვს და ზოგი იხეირებს კიდეც უტარიფობით. გასაჭირშიც ბევრი ჩავარდება, მაგრამ გაჭირვებული ხალხი ყოველთვის ყველა სიტუაციაში იარსებებს. ჩემი აზრით, გლობალურ ბაზარზე მოთხოვნილებების ცვლილებების გამო უმუშევრად დარჩენილ მუშახელს ადგილობრივ ბაზარზე იგივე მიზეზით უმუშევრებისგან განსხვავებულად არ უნდა მოექცეთ. რატომ გინდათ იმ კონცეფციაში დაბრუნება, რომელშიც ეს ქვეყანა 1900-იანებში ცხოვრობდა? რატომ გინდათ, რომ ერთეულები აკონტროლებდნენ ყოველი მუშის, ქალის თუ კაცის ეკონომიკურ ბედს? გეშლებათ, მისტერ დაისონ, პირიქითა, ერთეულების კონტროლიდან თავის დაღწევის საუკეთესო გზა საერთაშორისო თავისუფალი ვაჭრობა. არ არსებობს კერძო მონოპოლიების შექმნის წინააღმდეგ იმაზე ეფექტური წამალი, ვიდრე თავისუფალი ვაჭრობა. ის ბევრად უფრო ეფექტურია, ვიდრე თქვენი ყველა კარგად გათვლილი რეგულაცია. კატეგორიულად არ გეთანხმებით. მასე ჩვენ მივიღებთ სიტუაციას, რომელშიც კორპორაციები დედამიწის გარშემო საკუთარ ეკონომიკური გავლენის სფეროებს მონიშნავენ და ყველაფერს გააკონტროლებენ. ყველაფერს კორპორაციები გააკონტროლებენ. უკაცრავად, პირველ სერია ნახეთ ჰონგ-კონგზე? დიახ. მერე რომელი მონოპოლისტი კორპორაცია იპოვნეთ იქ? ამ კამათიდან შეიძლება ვერასოდეს გამოვიდეთ, ამიტომ ხომ არ გადავიდეთ დღევანდელი ფილმის მეორე მთავარ საკითხზე? როდესაც განვითარებადმა ქვეყნებმა დასაწყისშივე დაუშვეს საშინელი შეცდომა და გეგმიურ ეკონომიკაზე გადავიდნენ. თქვენ ასეთ რამეც ახსენეთ ინდოეთთან მიმართებაში. ცენტრალურმა დაგეგმარებამ ინდოელი ხალხი სიღატაკესა და უბედურებისთვის გასწირაო. ამაზე რა სიტყვით, პროფესორ? რაღაც მხრივ ვეთანხმები მილტონს, მაგრამ უმეტეს ნაწილში არ ვეთანხმები. ჩემი აზრითაც უკეთესია, რომ ღარიბ ქვეყნებში უხილავი ხელი უფრო მეტად იყოს წარმოდგენილი, ხოლო რკინის მუშტი გაქრეს. სამწუხაროდ, როგორც წესი, პირიქითაა ხოლმე. თუმცა აქვე არ ვეთანხმები, რომ მინიმალურ სახელმწიფოს ლესე ფეირის იდეა განვითარების და აყვავების საკმარისი წინაპირობაა. ნება მომეცი მილტონის მოყვანილ მაგალითს დაუბრუნდე, მაგალითად იაპონიას.
აი იაპონია მშვენიერი მაგალითია იმისა, თუ როგორ შეიძლება მთავრობის ხილული ხელი უხილავი გახდეს. Gare, are Japonel damkvirveblistvis. Magram Japonelebistvis es fakti dghesavit natelia. Meidzis dinastiis aghdgenis shemdeg Japonis mtavroba aktivur rols tamashobs kveqnis ganvitarebashi. Tvit dghevandlamde aregulirebs teknologiis imports. Mtavrobas da biznes zlieri simbiotuli urtiertoba aqt. Biznesi mkvetrad paternalisturia. Chemi azret Miltonis ideebis gamosakhatat es kveqana mtlat kargi magaliti ara. What I believe was the implication of Milton's program. Modi Helen's კითხოთ, თქვენი აზრით მესამე სამყაროს ქვეყნებმა დაუშვეს თუ არა საშინელი შეცდომა, როდესაც გეგმიურ ეკონომიკაზე გადავიდნენ თავისუფალი ბაზრის მაგივრად. ჯერ ერთი ყველა ეს ქვეყანა არ გადასულა მთლად გეგმიურ ეკონომიკაზე. Ну, უმეტესობა მაინც. Арц мати უმეტესობა. Კი, ინდოეთი დიდი ქვეყანაა, მაგრამ სხვა განვითარებადი ქვეყნები გეგმიურ ეკონომიკაზე არ არიან. Თუმცა დაგეგმარების რაღაც დონე მაინც აქვთ. Და მეორეც, ყველაზე წარმატებულ განვითარებულ ქვეყნებსაც კი მთავრობის ეკონომიკაში ჩარევის დონე მაღალი ჰქონდათ. Მაგალითად, ტაივანს, კორეას, ბრაზილიას, სინგაპურს, თვით ჰონგ-კონგშიც კი, რომელიც მინიმალური მთავრობის მაგალითად მოყავთ ხოლმე. ეს თვლად მართალი არა. ჰონგ-კონგის მთავრობა ინფრასტრუქტურას აშენებდა, გზებს, სკოლებს, სპორტებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Მაგრამ ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა მალავი ან პაპუა-ახალი გვინეა, მთავრობის აქტივობების გარეშე ვერაფერი განვითარდება. Ik არ არიან ადგილობრივი ენტერპრენიორები და არც ამერიკელებს აინტერესებთ ასეთი მიმართული ადგილები. Თავრობის ჩაურევლობა არც მე მომწონს. წინა ფილმშიც აღვნიშნე, რომ ის რაც ჰონგ-კონგში ქნა მთავრობამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აქ საკითხი ისაა, თუ როგორია ეს ჩარევა. Და ამ წარმატებულ სახელმწიფოში, რომლის მაგალითიც მოიყვანეთ, თავრობას ჰქონდა სპეციფიკური როლი. Ის ანვითარებდა ინფრასტრუქტურას, მაგრამ არასოდეს ცდილობდა წარმოების მიმართულების განსაზღვრას. არ აწესებდა თუ საით უნდა წასულიყო ეკონომიკა, მოკლედ არ ეწეოდა ცენტრალურ დაგეგმარებას. ეს თქვენი ნათქვამი მცდარია კორეასთან მიმართებაში. სამაგიეროდ ტაივანისთვის ხო სიმართლეა? დიახ, ტაივანისთვის სიმართლეა შედარებით, მაგრამ არა კორეისთვის, რომელიც დანარჩენ ქვეყნებზე სწრაფად გაიზარდა. Და რომლის ექსპორტის სფეროები უმეტესწილად თავრობის ჩარევით განისაზღვრა. გონი თქვენ აპელირებთ იმაზე, თუ როგორია ეს ჩარევები, რისთვისაა ის და რის ხარჯზე ხდება მათი იმპლემენტაცია. საკითხის ასე დასმა კი სწორია. რა როლი აქვს მთავრობას საბაზრო ეკონომიკაში? თქვენი აზრით, ბატონ რამსფელდ, მთავრობა უნდა უწყობდეს თუ არა კონკურენციას ხელს მონოპოლიების დევნით? Და არაკეთილ სინდისიერი გზების გამოყენების აკრძალვით. Თავარი აქ ისაა, რომ მთავრობები ამას ვერ ახერხებენ. Ანუ მთლიანად უნდა გამოეცალოს მთავრობა? აიღეთ მაგალითად მინიმალური ხელფასის კონტროლი აქ ამერიკაში, რომელშიც ჩვენ და სამწუხაროდ მეც ვიყავით ჩართული. რეალობა ისაა, რომ დავივიწყოთ ყველა ეს კარგი მოტივი, ყველა ტვინი, საზოგადოების ინტეგრაცია, ფაქტი ისაა, რომ თავრობა ვერ ახერხებს 215 მილიონი ამერიკელისთვის ხელფასების და ფასების კონტროლს. ძალიან ცუდად და არაეფექტურად ახერხებს ამას. და შედეგად ვზიანდებით ყველანი. ამ ზიანს გრაფიკულად დაინახავთ ეკონომიკურ მრჩეულთა მიერ კონგრესში წარმოდგენილ ყველა დოკუმენტში. თქვენ ჩაგეკითხებით, ახერხებს თუ არა ჩვენი ან ნებისმიერი სხვა მთავრობა ჯანსაღი კონკურენციის შენარჩუნებას ნებისმიერი სხვა ხერხით? Თუ არ იყენებს მონოპოლიების და კარტელური შეთანხმებების აკრძალვას და აქ არ გულისხმობ ფასების ან ხელფასების კონტროლის მექანიზმს. ჩემი აზრით, მთავრობა სწორად იქცევა ამ სფეროში. მთავრობამ უნდა უზრუნველყოს ჯანსაღი კონკურენცია. მთავრობა არა საკმარისად ჭკვიანი. აიღეთ მაგალითად ანტიმონოპოლიური კანონი და ნახეთ, დააკვირდით, თუ როგორ ხდება ამ კანონის აღსრულება შტატთა შორის სავაჭრო პალატასთან და იუსტიციის დეპარტამენტს შორის. სრული დომხალია. აქ ვერ ნახავთ ვერანაირ ლოგიკას, არავინ იცის როგორ მოიქცეს პასუხები, არავის აქვს. უამრავი ბიზნეს შერწყმა თუ გაერთიანება აკრძალეს, რომელიც იდეაში მომხმარებლისთვის სასარგებლო იქნებოდა. ისევე როგორც სასარგებლო იქნებოდა მულტინაციონალური კორპორაციებისთვის. ჩემი აზრით, თქვენ ამბობთ, რომ ისეთ დიდ ქვეყნებში, როგორც შტატები და ინდოეთია, მთავრობისთვის ეკონომიკაში ჩარევა რთულია, მაგრამ ავიღოთ მცირე, ჰომოგენურ ქვეყნებში მთავრობის ჩარევები, ევროპაში ან სინგაპურში, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შვეიცარიაში მთავრობა დიდწილად ერევა ეკონომიკაში, ისევე როგორც შვედეთში, დანიაში, ნორვეგიაში. ეს ოთხეული ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყნებია დედამიწაზე.
მათი მთავრობა ეკონომიკაში ერევა, რათა ბაზარი არაკეთილ სინდისიერებისგან დაიცვას და უფრო ეფექტური გახადოს. Milton absolutely martalia, როდესაც ამბობს, რომ ცენტრალური დაგეგვა საშინელ შედეგებს იწვევს. Როდესაც ინდუსტრიების მიზანმიმართული მართვა ხდება საშინელება და იმედია ამ შეფასებაში ყველა დამეთანხმდება, ვისაც კი ეკონომიკა უსწავლია. Ინდოეთშიც ასე მოხდა, დიახ, ინდოეთშიც ნამდვილად. Თქვენ არ მიეცით ასეთი რჩევა? Არა, ცენტრალური ეკონომიკა ჩემი რჩევა არისო. Წლებია მილტონთან მეგობრობ, სულ რომ არაფერი, მარტო ამის გამო არ ურჩევდი არავის გეგმიურ ეკონომიკას. Რჩევის მიცემა ერთია, მისი მიღება კი მეორე. Სრულიად ვეთანხმები ჰელენს იმაში, რომ რაც უფრო ჰომოგენურია ქვეყანა, მით ნაკლები ზიანი მოაქვს მთავრობის ჩარევას ეკონომიკაში. ჩარევა კარგს ვერაფერს მოიტანს, უბრალოდ ამით ნაკლები ზიანი მოაქვს. რაც შეეხება ანტიმონოპოლიურ კანონს, მე მომეწონებოდა ისეთი კანონი, რომელიც ვაჭრობის შემზღუდველ შეთანხმებებს უკანონოდ გამოაცხადებდა. ანტიმონოპოლიური კანონის სხვა ნაწილებმა კი მონოპოლიების აკრძალვის მაგივრად შექმნეს ისინი. Თუ დააკვირდებით, სად იქმნება მონოპოლიები, სოფლიოში თუ აქ შტატებში, იმ თქვენი საერთაშორისო კორპორაციების ჩათვლით, თითქმის ყველა кейსში ეს მონოპოლია მთავრობის მიერ მისთვის სპეციალური უფლების მინიჭებამ შექმნა. Ასე რომ, პრობლემა ის კი არა, რამდენად ეფექტურად უწყობს მთავრობა ხელს კონკურენციას, არამედ ის, თუ როგორ ავუკრძალოთ მთავრობას ნებსითი თუ უნებლიე მონოპოლიების შექმნა. Ამას მარტივად დაინახავთ თუ რეალობას შეხედავთ და არა ანტიმონოპოლიური კანონის შესავალ აღწერას. თქვენი იდეები რაღაც მხრივ თანხვედრაშია დისონთან, თუმცა წუთის წინ გეკამათებოდათ, რომ კონკურენციის უზრუნველყოფა ვინმეს ვალდებულება უნდა იყოს. მთავრობის ვალდებულება ისეთი კანონების და გარემოს შექმნა, რომლის ფარგლებშიც კონკურენცია აყვავდება. Აუცილებლად აყვავდება კი. Რამდენადაც ვიცი კი, ნუ ჯერ არ მსმენია ისტორიაში ისეთი кейსის შესახებ, როდესაც მონოპოლიება დიდხანს შეძლეს არსებობა, თუ არ ქონდა მთავრობის პირდაპირი მხარდაჭერა. პროფკავშირის მონოპოლიას, რომელსაც აქ ბატონი დისონი წარმოადგენს, არ იქნებოდა ასეთი ძალაუფლება მთავრობას მისთვის სპეციალური პრივილეგიები რომ არ მიეცა. Სრულიად მესმის მისი დაინტერესება, რომ არსებობდეს ანტიმონოპოლიური კანონები და მისი მსგავსი ჩარევები მთავრობის მხრიდან, რადგან ისინი სინამდვილეში პრომონოპოლისტურია. რატომ აქვთ ამ კავშირებს ანტიმონოპოლიურ კანონით ეს პრივილეგიები მინიჭებული? ამ კავშირების პოლიტიკური გავლენის გამო, ამას რა კითხვა უნდა? იმიტომ ხომ არა, რომ პროფკავშირების ჩამოყალიბების პროცესში კომპანიები იყვნენ წარმოუდგენლად ძლიერები. შენი ფილმის ბოლოს ერთი გამორჩეული იდეა იყო, რაღაც მხრივ პროვოკაციულიც კი, რომელიც მინდა რომ გამოყო. შენ საუბრობ მთავრობის კონსტიტუციურ შეზღუდვაზე, რათა შეიზღუდოს მისი ჩარევა საავალუტო ვაჭრობაში, თავისუფალ ბაზარსა და საგარეო ვაჭრობაში. მაშ რას გულისხმობ, როდესაც კონსტიტუციურ შეზღუდვებს ახსენებ? Ზუსტად ვიცი, რასაც გულისხმობ და მოგახსენებთ. რომ შემეძლოს საზოგადოების დარწმუნება, ვისურვებდი მეხილა ჩანაწერი კონსტიტუციაში, რომელიც ისევე როგორც ფედერალურ მთავრობას, ბოდიში, ისევე როგორც შტატების მთავრობას უგრძალავს რაიმე ტარიფების და საბაჟო გადასახადების დაწესებას სხვა შტატების მიმართ, ასევე რომ ეკრძალებოდეს კონგრესს ქვეყანაში იმპორტისთვის გადასახადების დაწესება ან და ექსპორტის სუბსიდირება. Გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც საჭიროა ინსპექტირება. შტატებზეც ეს არ გვიწერია კონსტიტუციაში. სწორედ ამ მიზეზით გამოწმებს ხოლმე კალიფორნიის შტატი, მაშინ გავლიცას, ხომ არ გადაგვაქ რაიმე მცენარე ან ხილიან რავიც. Milton, ნება მომეცით კითხოთ, თქვენი აზრით, რამდენხანს გაძლებს ამერიკის შეერთებული შტატები იმ მდგომარეობაში, რომელიც თქვენ აღწერეთ? ჩემი აზრით, ამერიკა ისე აყვავდებოდა, რომ წარმოდგენაც გაგუჭირდება. და ეს მაგალითი იქნებოდა მთელი მსოფლიოსთვის. აი მაგალითად, ასე შევხედოთ. ჩვენ მსოფლიო ლიდერები ვართ. ჩვენ ვაწვევით თავისუფლებას, თავისუფალ მეწარმეობას და კერძო ინიციატივის მნიშვნელობას და თან რას ვაკეთებთ? ერთ ციცქნა ჰონგ-კონგს ვაიძულებთ თავის ექსპორტზე ლიმიტები დააწესოს, რათა ჩვენ ტექსტილის ინდუსტრია დავიცოთ. Мере Япониястан მივიდიოთ და ვთქვათ, წარმოებული ტელევიზორების რაოდენობა შეზღუდოს. Амის მაგივრად მთელ მსოფლიოს მაგალითს უნდა ვაძლევდეთ. Ჩვენ რომ ისეთივე მაგალითი მივცეთ, როგორც ბრიტანეთმა მისცა ყოველას 19 საუკუნეში, ამას ექნებოდა უდიდესი გავლენა. ეს გააძლიერებდა ჩვენს მორალურ, ჩვენს ეთიკურ პოზიციას დედამიწაზე. Имис магиурад რომ განუვითარებელ ქვეყნებს ფული მივცეთ ისეთი რაღაცების საწარმოებლად, რასაც მერე ჩვენ ბაზარზე არ შემოუშვებთ. Არ ჯობია ვთქვათ, რომ თუ რამის წარმოება შეგიძლიათ, თუ აწარმოებთ,
მოდით, ჩვენი ბაზარი თქვენთვის ღია. სიამოვნების შევიძენთ და ჩვენც ვაწარმოებთ რამე ისეც, რასაც თქვენ ბაზარზე შემოვიტანთ. აი ასეთ მაგალითს მინდა რომ შტატები იძლეოდეს. თქვენი კავშირის წევრები დაეთანხმებიან ამას. Arasodes. Arasodes გრძელი სიტყვა. Დიახ. დაგხაზი უნდა გაივლოს. შეიძლება თქვენი კავშირის ხელმძღვანელები არ დათანხმდნენ, მაგრამ ეჭვი მაქვს წევრები დათანხმდებიან. Arts ჩვენი წევრები დაგთანხმდებიან. Ვერ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება შეერთებული შტატები მთელი მსოფლიოს სამიზნე გავხადოთ. Რა სამიზნეზე საუბრობთ? Არი არსებებს არაფერი, რაც აიძულებს უცხო ნებისმიერ ქვეყანას, რომ ურთიერთთანასწორი ვაჭრობა დაიწყოს და თვითონაც გაგვიუქმოს ტარიფები. Ამის გარეშე კი, რადგან იმ ქვეყნებს ექნებათ საშუალება, რომ ნებისმიერი მათი მთავრობის მიერ სუბსიდირებული პროდუქციით ან მულტინაციონალური კორპორაციების მიერ იაფი რესურსი და იაფი მუშახელით შექმნილი ყველანაირი პროდუქციით ავსონ ამერიკა. Ამის გარეშე სრულიად მშრალზე შეიძლება დაგვტოვონ. Რას ნიშნავს მშრალზე დაგვტოვონ? Ყველა აქტივი წაგვლიტონ. Როგორ და სად წაიღებენ იმ დოლარებს, რასაც ჩვენგან მიიღებენ? Ალბათ ყველაფერს შეისყიდიან. Მოდით ეს არგუმენტი სხვა დონეზე გადავიტანოთ. Როგორც პროფკავშირის წევრმა თქვა, მისთვის მიუღებელია ასეთი ღიაობა. ბიზნესი რა სიტყვის ამაზე? უარს, რა თქმა უნდა, და აქ ჩემზე არ მაქვს საუბარი, ბიზნესმენების პოზიციას ვაჟღერებ. Მე ვსაუბრობ არა როგორც ბიზნესმენი, არამედ როგორც ყოფილი ბიუროკრატი. ყოველთვის, როდესაც ასეთი რამ გაჟღერდება ხოლმე, პირველი რაც ხდება, ბიზნესები და პროფკავშირები ტალღასავით გვატყდება და ყვირილით გვიხსნიან, რა საშინელებები მოყვება ასეთ ღიაობას. მათი ინტერესები ამ საკითხში ემთხვევა, რადგან ეგრევე ძალიან კონსერვატორები ხდებიან ხოლმე. Танициан როგორ მუშაობს ჩვენი პოლიტიკური სისტემა? Сад როგორ შეუტიონ? განსაკუთრებით კი დიდმა ბიზნესებმა და კავშირებმა. ხოდა ყოველთვის, როდესაც მათთვის სასარგებლო რაიმე რეგულაციის ან აკრძალვის გაუქმებაზე იწყება საუბარი, იდეაში შეიძლება ეთანხმებოდნენ, მაგრამ პრაქტიკაში არაფრის შეცვლა უნდა და იციან, როგორ მოახდინონ ზეწოლა სისტემაზე. დარწმუნებული ვარ, ამ იდეის საპასუხოდ არაერთ უკუ რეაქციას ნახავთ. Როგორც იყო ფოლადის მწარმოებლების შემთხვევაში, გახსოვთ ალბათ. დავუშვათ მილტონმა მოახერხა კონსტიტუციაში ამ შეზღუდვის ჩადება. საერთაშორისო თანამეგობრობის რა რეაქცია შეიძლება მოყვეს ამას? სხვა ქვეყნები და მათი ეკონომისტები რა სიტყვენ ამაზე? ჩემი აზრით, მილტონის მაგალითი, რომ მე-19 საუკუნის ბრიტანეთივით უნდა ვიყოთ, უადგილოა, რადგან იმ პერიოდში ბრიტანეთი ინდუსტრიალიზირებული ქვეყანა იყო. განვითარებით სხვა ქვეყნებზე 10 წლეულით წინ იყო და თავისი მრეწველობით ბევრად დიდ მოგებას ნახულობდა. და მოგებას ნახულობდა ბრიტანელი მუშახელის ხარჯზე. ამ პერიოდში ბრიტანელი მუშახელი ექსპლუატირებული იყო. ნამდვილად არგვინა ასეთ მდგომარეობაში ჩავარდეთ. საერთაშორისო სიტუაციაც ბევრად რთულია დღეს. არიან ქვეყნები სხვადასხვა განვითარების დონით, სხვადასხვა სოციალური სტრუქტურით და სხვადასხვა სოციალური მიზნებით. ასე რომ, ჩემი აზრით, გამოსავალი არასწორადაა შერჩეული და ცოტა უტოპისტურია. ჩვენ უნდა მივაგნოთ უფრო რეალისტურ პროცესს. ჩამოვაყალიბოთ, თუ საით გვინდა მოძრაობა და მოლაპარაკებების, დისკუსიების გზით ვიმოძრაოთ ამ მიზნისკენ. Თან ისე, რომ ამ პროცესში არ დაზარალდეს ის ხალხი, რომლებიც იხდიან ამ რეგულირებისთვის. ანუ მეტწილად მუშები და არა ეკონომისტები. მოკლე კომენტარს გავაკეთებ. მაწუხებს ის არგუმენტი, რომ საერთაშორისო ურთიერთობების სირთულის და კომპლექსურობის გამო აუცილებელია მისი მართვა და დაგეგმვა. არდა ჩვენ საერთოდ არ გვაქვს მსოფლიო ეკონომიკის მართვის შესაძლებლობა. ყოველთვის, როდესაც ამას ვცდილობთ, სულ სხვა შედეგს ვიღებთ ხოლმე. მე ამაყება კიდეც, რომ იდეალისტი ვარ, იმიტომ რომ თუ ზუსტად არ ვიცით საით გვინდა წავიდეთ, ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯები სულ სხვაგან წაგვიყვანს. სწორი მიმართულებით წასასვლელად კი ხედვა გჭირდება. ასევე მინდა გავაქარწყლო ჰელენ ჰაქსის ნათქვამი მე-19 საუკუნის ბრიტანეთზე. ჩემი აზრით, მისი აზრი მცდარი. მუშახელი არ იყო ექსპლუატირებული. არაერთმა კვლევამ დაადასტურა, რომ მე-19 საუკუნე იყო პერიოდი, როდესაც ინგლისელი მუშის ცხოვრების დონე ძალიან ინტენსიურად და მზარდად უმჯობესდებოდა.
Britanetis mzgavsat Japonias Meiji's restoratsiis shemdeg 30 tseli tavispali vaqroba konda. Ekhla agar aqs, magram im periodch konda da igive magaliti ganmeorda ikats, rats Britanetshi. Da politikas rats shekheba aset ghiaobas ar miigeben, radgan es qvelas saerto interesshi kia, magram aravis pirad interesshi ar aris. Qvela chvengan sakutari tavi tsarmoguidgeni rogorc raime erti produktis mtsarmoebeli. Dara როგორც ათასობით პროდუქტის მომხმარებელი. Tarifebis sargebeli natlat chans. Ai shekhedet, tarifebis sargebeli natlat chans. Mr. Disoni khedavs rom misi propkavshiris tserobi vitom datsulebi aria. Tarifebis ziani ki ukhilavia. Am tarifebis gamo uomravi adamiania umshevari, magram mat es aritsian da arts aravi neubneba. Მომხმარებლები სხვადასხვა პროდუქტში ოდნავ მეტ სიხდიან, მაგრამ ის არიციან, რომ ეს სიძვირე ასევე ტარიფების გამოწვეულია. Და ბიზნესმენები. Აი მე არასდროს ყოფილვარ პრობიზნეს ადამიანი, მე თავისუფალი მეწარმეობის მომხრევა, რაც სულ სხვა რამეა. Როგორ ამბობ ამას Milton? Შენ არ გულისხმობ დონალდ, შენ გამონაკლისი ხარ. ზოგადად ბიზნესმენებზე ვამბობ. Არა და რა ალიანსი ქონდათ შეკრული? Არა, არანაირი ალიანსი. Ჩემი აზრით, თავისუფალი მეწარმეობის მთავარი არგუმენტი ისაა, რომ ის რომელიმე ერთ მხარეს გადამეტებული ძალაუფლების მოპოვებაში ხელს უშლის. Იქნება ეს მხარე მთავრობა, პროფკავშირები თუ ბიზნესი. Ის აიძულებს მათ, რომ ან აწარმოონ ისეთი პროდუქტი და სერვისი, რომელშიც ხალხი ფულს გადაიხდის, ან უბრალოდ სხვა საქმიანობით, სხვა ბიზნესით დაკავდნენ. Ამ კვირის განხილვა ამით დავამთავრეთ. Იმედი მაქვს არჩევნის თავისუფლების შემდეგი ეპიზოდისთვისაც შემოგვიერთდებით. Ტექსტს კითხულობდა გერმან საბო. ხმის რეჟისურა ბაჩო გვეტაძე. ხმა ჩაწერილია გვაჯის სტუდიოში. თარგმნა მირიან ბეჟიტაშვილი, ნათია კალაძე, დინანო მირიანაშვილი, გერმან საბო. გრაფიკა ამირან კაქტუს ტორონჯაძე. Milton Friedman gives his account of the inside story of the desperate years that changed the world. That's next week on Free to Choose. Don't miss it.